მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, დღეს უნდა გავხსნათ ლაქი ბლოქები და დავიწყოთ. ესე ჩვენი პირველი ლაქი ბლოქი. აბა ვნახოთ რა მოგვივა. დავაცადოთ, ცოტა გვიჭედავს, მაგრამ არა უშავრა. აბა ვნახოთ რა ამოგვივიდა. ტრიპი ტროპი ამოგვივიდა. ძალიან მე მომწონს. კმაყოფილი ვარ. ზოგი არის ლეჯენდარი, ზოგი მითიკი, ზოგი რეარი. აქ რა მოგვივიდა? Los თუ სահურს? ო, რაღაც ეგეთი არის. ბრეინდროტები კარგად არ ვიცი და თუ ვერ გავიგე სწორად, მე ბოდიში. შემდეგი არის ბრიბერინი ოქტოპუსინი. და ეხლა შემდეგი ბოქსიც გავხსნათ, მანამდე ბაძა დავკეტოთ. აბა ვნახოთ რა მოგვივიდა. ეს რა არის? რუბელინი ლონი ლონი? ხო, ალბათ. ეხლა მოგვივიდა სიგმა ბოი, მგონი. კი, სიგმა ბოი ამოგვივიდა. არც ესე ცუდი არის. მოდი ეხლა გავხსნათ რეირი, ლაკი ბლოქი. მერე ვერ ავაგროვე სამწუხაროდ. მაგრამ არა უშავს. შემდეგზე უფრო მეტ შემოგთავაზებთ. Lucky block. აქ ამოგვივიდა ტრიკ ტრაკ ბარაბუ. აბა აქ რა მოგვივიდა? მგონი ორქალა ამოგვივიდა. ხო, ორქალა ამოგვივიდა. Lucky block. კარგი, კიდევ ერთი ლაკი ბლოკი გავხსნათ. Lucky block. აბა ვნახოთ რა იქნება. Lucky block. ეს რომ ბრეინდროტია? თუქან ბანო. Lucky block. არ ვიცი, დამიწერეთ Lucky block. კომენტარებში ეს რა ბრეინდროტია. Lucky block. შემდეგი Lucky block. ლაკი ბლოკი ეს არის ლეჯენდარი და ამგვივიდა Lucky block. მანამდე ბაზა დავკეტოთ და ვნახოთ. Lucky block. ბანანიტა, მგონი თუ რაღაც ეგეთია დამიწერეთ ესეც კომენტარებში. შპიონი რო კლუბი რომ ამგვივიდა მე მგონი. კი. და მეგობრებო, ეხლა შენ რამდენი როგორები არის ეს ყველაფერი და ეხლა რაც არ მომწონს მე იმას გავყიდი და მოდი დავიწყოთ. რაც არ მომწონს მარტო იმას გავყიდი. დავიწყოთ გაყიდვა. ეს შემთხვევით ავიღე ამის. გავყიდოთ ეს. შემდეგ შპიონი რო კლუბი რო. შემდეგ ტრიკ ტრაკ ბარაბუ. შემდეგ სიგმა ბოიც, არა, ჯერ ბარბალონი ეხლა სიგმა ბოი. ეხლა ესა და ტრიპი ტროპი. აი ეს დაგვრჩა სულ, ნუ ბაძა დავკეტოთ კიდევ ერთხელ. აი ეს დაგვრჩა და შემიფასეთ თუ ანუ რამდენ ქულას დაუწერდით თქვენ შეაფასეთ. მე ამას დავწერდი 1800 ალბათ. მომეწონა მე. მაგრამ დიახ და გამოიწერეთ არხი, არ დაგავიწყდეთ და დაალაიქეთ ვიდეო და კომენტარში დაწერეთ რამდენს დაუწერდით და არ დაგავიწყდეთ კომენტარში დაწერა რომელი ბრეინდროტი ვერ გავიგე. ნახვამდის.